ძირითად მომენტებში ადამიანი რასაც ლაპარაკობს თავისი მიდან ამოდის ყოფიდან და თუ ამიტგან განთავისუფლება აი ამ ასეთი აზროვნებისგან ადამიანი ეგ კარგი რაღაცა არის თავისუფლება ხოლმე შენი პრობლემებითა იმართლებ თავ შენი იმით ამაგრებ ან თეორიას მოიტან ისეც რომ გაამაგრო ან ეძებს ხვის თეორიას დაწეს რომ მოარგო შენსას მოკლედ ძირითადად ადამიანი თავის ყოფიერებას ამართლებს ქრისტიანობა არ არის ყოფიერების გამართლება ქრისტიანობა არის ყოფიერების გაკიცხვა გაკრიტიკება და როგორ გითხრათ აი კაცრად აი მითითება რომ ეს შენი ყოფიერება არაფრად არ ვარ ქრისტიანობა იმიტომ არ უნდა ბერს და ძირითადად შემთხვევაში როგორც ადამიანი თავის ყოფიერებას ამართლებს ქრისტიანობა არ ამართლებს სხვა სიტყვებით როცა ქრისტიანი ხდები თქვენ ყოფიერებას არასოდეს არ ამართლებთ ყოველთვის შეგნებული გაქვთ ის რომ ცოდვა დაცემული ხართ და ნებისმიერ დროს შეიძლება თქვენ შეცდომა დაუშვათ თქვენი ქმედება გამპირობებულია შეცდომებით ან უფრო სწორედ შედეგი ყოველთვის იქნება შეცდომა ხო აი რატომ არ უნდათ ქრისტიანობა ძალიან მარტივია ამაზე პასუხი და როცა ქრისტიანი ხდება ადამიანი ის უკვე ეს არ ამართლებს თავის საქციელს ხო, რით განსხვავდება კიდე ქრისტიანი კაც სხვა ადამიანებისგან, როცა უკვე კარგად გაიჯერა ეს მსოფლმხედველობა. რაც ჩადენილი ნებისმიერი დანაშაული ან შეცდომას აღიარება შეუძლია ქრისტიანს და იმავე წუთში ასწორებს თავის ამ შეხედულებებს. ის არ მისდევს ამ ამბიციურობას და თელრიგ რაღაცებს. მოკლედ, მე ქრისტიანი ადამიანი არასოდეს არ მიიწერს თავის თავზე გაკეთებულ საქმეებს. ყოველთვის ითვალისწინებს ყველა ადამიანს, ვინ დაეხმარა. ელემენტარულშიც კი, ელემენტარულშიც. აი რა გასხვავება არის მის ცნობიერებაში მოიაზრება ყველა ეს ადამიანები თუნდაც ქრისტიანმა ისიც იცის რომ ყველაზე ბოროტი ადამიანიც კი გამოყენებული იქნება კარგი გაგებით მის სამსახურში ღმერთი დაახმარებს მას ხო და ახსოვს ეს და მითუმეტეს კარგი ადამიანი კარგი ადამიანები როცა ქრისტიანი საქმეს წარმატებით ამთავრებს არასოდეს არ მიიწერს იგი ამას ყოველთვის იხსენიებს იმას ვინც ეხმარებოდა და ჩამოთვლის ქვეყანა ხალხს აი ეს კრიტერიუმები რო იცოდეთ ნებისმიერი იმიტომ რომ ხშირად ადამიანი უდიდეს შემთხვევაში ცოდვილიც ადამიანი რაც არ უნდა წარმატებებს ხონდეს ადგილი მის ცხოვრებაში სუ თავის თავს მიაწერს და მარტო ხომ არ არის ამ საყვარში როგორ ამ წარმატებას შეიძლება არ შეგიწყო არც დედამ არც მამამ არც მეზობელმა არც არავინ არც ავტობუსის მძღოლმა იქ რომ იგიყვანა არავინ არ გეხმარებოდა მაშინ და საბოლოოდ გახვალ გახო და მიხვალ ღმერთთან და ღმერთი როგორ გახმარებს ყველა ადამიანს ამიტომ ქრისტიანი ადამიანი არასოდეს ადამიანს არ აგინებს არავის. არავის ის არ ვრაზობს, არავის არ უპირისპირდება, იმიტომ რომ იცის რომ ესეც ღმერთიდან არის მისი რწმენისათვის განსატკიცებლად, აი რაღაც სამსახურში. აი რატომ იძახის ქრისტე რომ არ შეაგინო არავის, დალოცე და არა დაწყევლო. ჯობია ესე. ამ ლოცვით და იმის თავზე ნაკვეჩხლებს აგროვებ. და ხშირ შემთხვევაში იცით რომ ადამიანები ყველაფერს თვითონ მიიწერენ ხოლმე? აი მე შემოხვეტრი ესეთი ადამიანები. ეს გავაკეთე, ის გავაკეთე, მე ის კი არ მაინტერესებს. აი ამ თქვენ წვლილში ვინ დაგეხმარა? შენ მოყევი შენი ისტორია და მე მივხვდები, შენ ვინ დაგეხმარა? არ შეიძლება შენ მარტო რაიმე გააკეთო. არ შეიძლება. ქრისტიანი ესე არ მსჯელობს. ქრისტიანი პატივს ცემს იმ ხალხს, თავის იმაში და ცატარებს და თუ დაჭედება, დიდებასაც, მოკლედ, ქრისტიანს აქვს სკოლიო. და ყოველთვის რასაც ატარებს თავის ცხოვრება ეს არის ერთგვარი ციგნი, აი ციტირებასაც ახდენს სხვა ადამიანებისას, თუ რომ კინდა არგინა საზოგადოებაში გვიწევს ჩვენ ცხოვრება. ქრისტიანი აღარ არის უკვე აი ესეთი ეგოისტი და თავის თავს ისეთ დიდ მნიშვნელობას არ ანიჭებს, რომ ის არის ცენტრი და ყველა უნდა ემსახურებოდეს მას. ეხლა არა ქრისტიანი რატომ არის, რომ რაც არ უნდა დაეხმარო, მას არასოდეს არ მოიხსენიებს. ეგ არის ცენტრი და მე მეკუთვნის და მე მეხმარებიან, მე ვარ მაგარი ტიპი. ამდენად ის თავის თავს დიდ მნიშვნელობას ანიჭებს და სხვა რო ეხმარება მას, კი არ იტყვის, რომ ის დამეხმარაო. ჰა. ის არის არ დამეხმარა მე ვიყავი წამყვანი. ცირა მე მემსახურებოდა ისა. აი ესე მიჯელობს არაქრისტიანი ადამიანი. თქვენ ცხოვრებასაც გადახედეთ და თელერიგი რაღაცეებს დაიჭერთ და თუ არ იმუშავებთ ეგრე არაფერი არ გამოვა, აი ისარგებლებს სატანა ყველა მხრიდან ისარგებლებს. ხო, იმიტომ რომ ყველა პატარა ნიუანსიც კი, პატარა ნიუანსი მეორე ადამიანები გამოყენებული არიან. აი გამოყენებულია. აი შეიძლება უმნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ მაინც უნდა ჩაუთვალო ეს. ისე რომ იმან არც იცის. ის შეიძლება ცუდს გიკეთებდა, მაგრამ ღმერთმა სასიკეთოთ მოგიბრუნა, მაგრამ შენ არასოდეს არ უთხრა შენ თავს რომ ყველაფერი შენ გააკეთე. შენ ახარ მხეცი. როგორ? არავინ არ გეხმარებოდა? აბსოლუტურად არავინ? აი თუნდაც ქუჩაში არ შეხვდა და არ მიგითხა კაცს, მაინც გზა იქით არის? დახმარება არ არის ეგა? რატომღაც ეს უნიშნულოდ მიაგდებენ ხოლმე. დახმარებას მარტო თიმას არ აღიჩენენ, ვინც აი ფულით მიმიცა და ის ზოგჯერ ამასაც არ ახსენებს არავინ.
აგორო უნდა აღნიშნო რომ შენ გეხმარება ადამიანები და ღმერთის სიყვარულისა გამო და ღმერთი აკეთებს ამას გახმარს ყველას ყველა ადამიანს და აგახმარს თორე ისე შენ რას გააკეთებ ვერაფერს ვერ გააკეთებ დაიბნევი ხშირად ერთმანეთის დახმარებასაც კი ადამიანები ართულიან დახმარებად იმდენად თავის თავს ისე დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ რომ მაგრები არიან და როგორ შეიძლება არ მე 10 მინდა დახმარება შენ თუ კიდე არ მე არ მithkovia შენ თუ ისე არ მithkovia დახმარება არის როგორ არის ყველანაირი დახმარება არის და როდესაც შენ ყვები რაღაცას იცი ესენც უნდა მოყვე იმიტომ რომ ილუზიას ნუაძლევ ადამიანს რომ შენ ახარ ღმერთი აი ესეთი ადამიანები რატო ართულიან იცი ამას დახმარება მე მეკუთვნის მე თაყვანს მცემენ მოსამსახურებად განიხილავს ყველა ადამიანს უნდა ემსახურებოდე ამაში არ შეცდომა ჩემო კარგო როგორ ახლა იმის გარეშე ვინ გადადგამს ფეხზე მე ყველა ადამიანის წვლილი ჩაწერილი მაქვს ჩემ ცნობიერებაში ჩემ უბის ციგნაკში ყველა ადამიანის აი ყველა ადამიანის ვინც კი შემხვედრია ცხოვრებაში სულ ყველას რაღაცა წვლილი რაღაცა აქვს საბოლოოდ ის ყველაფერი მიდის ღმერთთან ჩვენი მე უნდა ჩავკლათ ჩვენი მე უნდა გადავდოთ გვერდზე და ქრისტიანის ყოფიერება ისეთი ყოფიერება რომელიც არასოდეს თავს არ იმართლებს ის და შეცდომებს როცა აფიქსირებს ამას სწავლობს კიდევაც და ადამიანს ხოც ყოველთვის რა იცი თავის წამოწევა უყვარს აი მე ეს გავაკეთე მე ის შემხვედრიანი ცხოვრებაში ადამიანები ვარს არ დავასახელებ ყველაფერი თვითონ მიიწერეს ამ დროს ხომ მე ვიცი ვინ არის გამკეთებელია ყველაფერი მიიწერეს თვითონ ადასტურებენ რომ ახრი ესენი ქრისტიანები არ არის მალავენ მიაჩქმალავენ რა და ნებისმიერი ადამიანი ეს გადასაგდებია ქრისტემ თქვა და ყველას თავისი მინუსები და პლუსები აქვს და ძალ ერთობაში რო არის ეს ქრისტემ კარგად განსაზღვრა ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეგ და არასოდეს ადამიანს არ დაუკარგოთ რაც გააკეთა და ჩვენ ვიცით რომ ადამიანი აკეთებს ღმერთის პირდაპირი და არაპირდაპირი ჩარევით და ევანგელისტებიც უნდა ვიყოთ ამ საქმით ესე უნდა ვთქვათ რომ ყველას წვლილი აქვს მთელ ამ საქმეში არასოდეს მე არ მავიწყდება რომ აი ამ ადამიანებმა მე დიდ დახმარება გამიწეს და ყოველთვის ჩემი მასში მოვიხსენიებ ამას როგორც მადლიერი და ღმერთს მადლობა რომ ესეთი ხალხი მე დამახმარე გამაცანი და მე არასოდეს დაგვახმარა ღმერთმა ეს ხალხი ამას არ დავივიწყებ ასევე ჩვენ დაგვახმარებს მეც დამახმარებს ვიღაცას ესე ხდება ღმერთი ესე მუშაობს რატომ უყვება ამდენ იცი რით განსხვავდება ქრისტიანი არაქრისტიანისაგან ქრისტიანი ადამიანი არაფერს თავის თავზე არ მიიწერს არ მიიწერს რა ამ სამყაროში ის მარტო არ არის და აი როგორ უყურებს ღმერთს როგორ ახმარს ადამიანს და იცის რწმენა აქვს რომ შეიძლება ყველაზე ცუდ პიროვნებასაც კი დაახმარს ყველაზე ოდიოზურს კრიმინალებსაც დაგახმარს თუ დაჭიდა ხო მე თურქეთში კრიმინალები დამახმარ აი კრიმინალები ხო აი ვინ დაიჭერდა იმასთან საქმეს ნახე ღმერთის ძალით ეს კრიმინალები სამსახურში ჩაგვიყენო და მათი დახმარებაც მახსოვს მე აი ესეც საინტერესოა ღმერთი როგორ მუშაობს ხო და ვაი იმას ვინც ამას ვერ წაიკითხავს მე ვკითხულობ ამას ღმერთის ხეს და ესე იგი იმათაც უნდა წაიკითხონ შენ კი არ ახარ კაი ტიპი რა აი ღმერთი აკეთებს ამას თქვენ ცხოვრებასაც რო გადახედავთ ამოატივტებეთ ის აი ვინ იყო ის ცხოვრებაში ვიღაცამ რაღაცა გითხრა ერთი სიტყვა მას შეცვალა შენი ისა რო გაახვედი იქით გამო ჩვენს უცუც ვიმახსოვრებთ იცი და ამით სულ გავიწყდება რომ ღმერთი აკეთებს ყველაფერს ალაგებს სიტუაციებს და თუ ცუდი შეგახვედრა ღმერთმა გახსოვდეს რომ ეს ღმერთის ნების გარეშე არ არის უნდა დაგაფიქროს ამ მომენტმა გამიგეთ ადამიანს თუ თვითონ მიკრავს ხოლმე და მიკრავს მე ვარ და მე ვარ და აი მე რო არ ვიყო და მე რო არ ვიყო და აი ხშირად უყურთ აი კომუნისტურ სივრცეში ეს აი რუსთაველის თეატრში სტურვამ გააკეთა ყველაფერი აა სტურვა და ვინ არის სტურვან ვინ არის მსახიობი საერთოდ აი მთელი საბჭოთა კავშირია იდეოლოგია და მთელი მარქსიზმი ლენინიზმი არის იქა და მთელი კრემლი არის იქა და აი როგორ უყურებს ადამიანს და გაიღემერთებს და დანაკეთებს მაგას რომ შემოგიტანოს ისეთი ილუზია, რომ შენ რომ არიყო ქვეყანა დაიქცევა. და შენ ახარ აი გიგანტი, აზროვნების გიგანტი. და ყველას შენ იმაშები. ის რა თუნდა ახლა ეს ესეთი გაგება. აი ეს არის მიზეზი კიდე ეს სხვა გზებს რო ეძებენ და უამრავი გზები და ვერ დავიჯერებ რომ ერთი გზა იყოს და შეზღუდული არ არის ღმერთი და მიგითხრო შეზღუდულია ღმერთი. გზების დასახვით არ არის შეზღუდულობა. უამრავი გზები რო კიდე ვიმეორებ, უამრავი გზები იყოს და იცის ეს ღმერთმა და ცდებს ატარებს თავის თავზე? არ უარიყო გზა და საშველი, იმიტომ იყო განსხეულებული. და უფრო მეტი, ადამიანითაც ვერ გადარჩებულით, არც ერთი წინასწარმეტყველით. წინასწარმეტყველით თუ შეიძლება გადარჩენა, გამოუშვებდა წინასწარმეტყველს. თუ შეიძლება მუჰამედით გადარჩენა, რაღაც საჭირო იყო ჯვარზე გაკვრა ხო? მაგრამ ტვინ დაბრეცილი ადამიანები სატანის მიერ ამ სატანასაც გეგმა აქვს და გეგმაშიზის
რაღაცა არის ერთგვარი, ამაში ამუშავებენ ხო, რომ რაღაცა საინტერესოა ბოლოს ფინალი რა, სამყაროს ფინალია საინტერესო, სად დავასრულებთ ჩვენ ცხოვრებას. ეგ ერთგვარი აზარტი არის. ჯერ ჩვენ გზაში ვართ. ჩვენ გზაში ვართ და არ დამთავრებულა ჩვენ ის. იცით როდის დამთავრდება? მარადისობაში რო შევალთ. დროდა. დრო რო აღარ იქნება. ამიგეთ? აიქ რო შევალთ. აი მან დამთავრდება ისტორია. ეხლა პროცესი არის. პროცესი ხო იცით რა მიდის, მიედინება. ეს ერთ მშვენიერ იმაში უნდა შეჩერდეს და მარადისობაში უნდა დაიწყოს ამან ცხოვრება. ამდენად ჩვენ გზაზე ვდგევართ. გადასასვლელზე მიმყოფებით და არ დამთავრებულა ისტორია. დაბადებით დაიწყო მიწიერი დაბადებით და გავდივართ სტადიებს. და ერთ შენ დღეს ეს დამთავრდება მიწიერი, დაიწყება ახალი. ხო, სიტყვა ახალი, იმიტომ არის რომ ამას თვისებრივი მნიშვნელობაც აქვს. ახალი ადამიანი, ახალი, ყველაფერი ახალი, ხო, სუფთა წმინდა. ამ სამყაროში ძველი არის ყველაფერი, მოძველ და დედამიწა, ძველი ადამიანია, ძველი აღთქმა არის. და არის რაღაცა ნათელი დადებული ამ იმაში, რომ არის ახალი და არის სინათლე. ახალში რო გადავალთ თვისებრივად, აი გავიგებთ ყველაფერს. დასრულდება, დასასრული აქვს ჩვენ სვლას. დავიწყეთ დედის საშოდან, 8 თვე იქვიჯექით, 9 თვე, ხო, ზოგი 7 თვე, ზოგი 6 თვე, მაგრამ 6-დან 9 თვე ავიღოთ, ხო? გამოდიან ადამიანები მაინც 9 თვე მაქსიმუმი, აი ეს ისტორია რო იწყება, გრძელდება ჯერ 9 თვე, ძალიან მოკლე ვადა მუცელში ვიჯექით. ეს ყველაზე საშინელი პერიოდი არის. კიდე кайრო ჩვენ ცნობიერი არიყო ისეთ დონეზე, თვით შეგნება არ ქონდა თუ გული გაგვისკდებოდა იქ, ასე წყვლიათში ვართ, წყალში ვსუნთქავთ, რაღაცა ჭამთ, დედიდან მიყვებებით, მაგრამ ცხოვრობთ, ყოფიერება გრძელდება. იქ დრო შეგრძნება არ არის და 9 თვე ალბათ ჩვენთვის იქნებოდა 9 საუკუნე. მე იქიდან გამოვდივართ, იწყება ახალი ცხოვრება ახლა. მეორე ეტაპი არის დედამიწაზე შემოსვლა. ხო? პირველი ეტაპი დედის საშო, მეორე ეტაპი დედამიწა, მესამე ეტაპი ისევ გასულა. ამიგეთ აქიდან შემოვდივართ დედის საშოდან, შემოვედით დედამიწაზე, დავტოვებ დედამიწაზე და გავდივართ. აი მას ვეღარ ხედავენ. დასასრული იმით კი არ არის, რომ საფლავზე დავემშვიდობოთ ადამიანს და დამთავრდა ცხოვრება. არა, არა. საფლავზე მისვლა ეს არის ადგილი, სადაც მარადისობაში გადადის ადამიანი. და ეს ის ადგილია, სადაც დავემშვიდობთ. წავიდა ის და ნაშტი დატოვა, ნაშტი ესე იგი, ხო? გვამი ის დატოვა და გავიდა. რამდენი რამე დავტოვეთ დედის საშოდან ჩვენ რო გამოვედით? იქაც ნაშტი დავტოვეთ ჩვენ. ჯერთი ის რითაც მიწებებული ვიყავით და ეს ჭიპლარი რაღაც მოიჭრა, აი ეს წყლის ისე დაიღვარა, აი ამ გარში ვიჯექით, ეს ნაშტი მოვიშორეთ, გამოვედით იქიდან. დაიწყო ჩვენი ზრდა პროცესი. ოფეხზე დავდექით, ცნობიერება მოვიდა, თვითშემეცნება მოვიდა, აზროვნება, გავაცნობიერეთ ყველაფერი. აბსტრაქტულად ვიცით საიდან გამოვედით. აბსტრაქტულად ვიცით. მაგრამ განცდით, ვერაფერს ვერ განვიცდით ჩვენ როგორ ვიჯექით დედის საშოში. ამის განცდაში შესვლა გულყრა გვექნება, ხომ? მაგრამ აბსტრაქტულად აზროვნებით ვიცით, რომ ჩვენ იქიდან გამოვედით. აი ასევე ჩვენ აბსტრაქტულად ვიცით, რომ იქ შევალთ. განცდას მერე ვიახლებით. მაგრამ ეხლა ქრისტიანობა სწორედ ეს არის. ქრისტიანობა ეს არის პირადი გამოცდილება. ცხოვრობდა ვიღაცა იქი, დაბრუნდა და გითხრა. ქრისტიანობა სწორედ არის აბსტრაქციით, აბსტრაქტ წმენით წარმოდგენა იმისა, რაც გველოდება წინ. და განცხადებული ეს იქნა ღმერთის მიერ, ადამიანის მიერ არა. ვერც ერთმა ადამიანმა ეს ვერ განაცხადა. თუ ღმერთი უფლებას არ მოგცემ, შენ ვერ შეხვალიმ, ვერ შეიჭიტინებ იმ სამეფოში, რომელსაც ცათასასუფეველი ქვია და ეს ღმერთის ადგილსამყოფელი არის. აი რაღაც რამოდენიმეს ქონდა ეს განუცხადა ძალიან ძუნცფერებში. იოანეს ქონდა გამოცხადება, ისაიას, თელი ხალხს რაღაცა პატარა ისენი მისცა წარმოდგენები. პავლე, არ ვიცი, ცხადათ არ ყובה პავლე თავის მდგომარეობას, ალბათ როცა ჩაქროლეს მაშინ ყდარი რო ეგონათ, ალბათ ეს ის მდგომარეობა, როცა აი ამახალდა იცი და რაღაცას ეზიარა პავლე. მოკლედ ადამიანი იქიდან არ მოსულა. ღმერთმა დამსახურებების გამო კი არა, რაღაც სიყვარულის გამო ამეებს რაღაცა გამოუცხადა, რათა ჩვენთვის ეთქვა. ჩვენ არ აგვირჩია ამისათვის, რომ გამოგვეცხადოს და გვაჩვენოს. აღარ არის საჭირო. მაგრამ ხო იყო ადამიანები, ვისაც ეს წარმოუჩინა. კონძულზე იოანეს საერთოდ ყველაფერი, აი რა მოხდება, დედამიწაზე ესაჩვენა, ეს ჩააწერინა და რით დასრულდება ესეც კი უთხრა და აი ციგნათ არის მოქცეული. ასე რომ ჩვენ აბსტრაქციით უკვე ვიცით, რომ იქით სამყარო არის, ცხოვრება არის. იქ მოგვიწევს შესვლა.
დღეთღეზე ხო ზოგი გაივლის პატარა ხანი უცებ ჩაირიხინებს ეს მიწიერი ცხოვრება ეს მატარებლები და გადავსკუტებით ამ არადისობაში ვნახოთ აბა მრავალი გზით შეიძლება იქნას ვლა როგორ შეიძლება მრავალი გზა ორი გზა არის ერთი 60-ში მიდის მეორე ჯოჯოხეთში სახარებაში ცეგრი არ არის ვიწრო და ფართო დაღუპის გზა ეს ჯოჯოხეთის გზა არის საწერია იქ რომ მრავალი გზებია არც არ წერია მაგათთვის კიდე სახელმძღვანელო პრინციპი არ არის ბიბლია და როცა ახლა ბიბლიით არ მილაპარაკებ 1000 სისულელეებით თან შენ არიცი არაფერი და ვიღაცისას იმეორებ რა თქმა უნდა არ გესმის საგანი რა ეხლა იქ სხვა რაღაც არის შემოკარგებო ეს გადამღერებული თემები არის და 2000 წლის გამოცდილებას ეყრდნობა და უამრავი ხალხი შეეწირა ამას და ეხლაც ფორმალურად დედამიწაზე უამრავი ხალხი მისდევს აი ამ ქრისტიანულ რწმენის სამსახურში რო დგას თითქმის ყველა ხო და თუ ეს ტყუილი არის ვაი ჩვენ ყველაზე უბედური ხალხი ქრისტიანები ყოფილან გახსოვთ პავლეც რო იცახის ამას თუ აღდგომა არ არისო ყველაზე საცუდავები ჩვენ ვართ რა ამ აღდგომდა ხალხი და მაგრამ იცახის არა აღდგომა არის არა იცახის არის აღდგომა ხო არის მეგობრებო და ვინც ეს არის ის რა ვიცი იმას რა ელოდება გაქრობა ბევრს იმაში აქვს ცრუ წარმოდგენებში რომ გაქრება და ვაი რა შოქს მიიღებს ის ტიპი რომ არ გაქრება რა გაქრება ახლა ისა და დამთავრდება ამით ცხოვრება ხო კაბალისტიკაში აღდგომაზე არაფერი არ ელაპარაკი ენერგიებზე და თელიმე კაბალისტიკა აღდგომას არ აცნობს და რომელი გზები უნდათ მაგებს მე ვერ გავიგე ჯერთი თუ აღდგომა არ არის ჩვენი პიროვნება არ აღსდგება ჩვენი ცნობიერება უფრო მაღალ ხარისხში არავა რა ჩენდებათ მინდა სხვა რელიგიები ახლა იქ კაბალისტიკი იქნება თუ ის იქნება თელეშხი ის არის ქრისტიანობაში რომ აღვდგებით და ჩვენი პიროვნება გააგრძელებს ცხოვრებას უფრო მაღალ ხარისხში სხეულიც გვექნება სხეულიც განდიდებული სხეული და კაბალისტიკაში მსგავსი რამე არ არის კაბალისტიკა ის არის ენერგია და შეერწყმები ღმერთს და პიროვნება იქ უპიროვნო ხარ და რასასიამოვნო პროცესი ახლა მეგობრებო აი გითხრათ რომ თქვენ უპიროვნო იქნებით აი გარდაიცვლებით და იქნება სული უპიროვნო რა თქმა უნდა ქრისტიანობა გვეუბნება აღსდგები და იქნება პიროვნება მაღალ ხარისხში მაღალ დონის ცნობიერება შეგრძნებები ესთეტიკა ეს ყველაფერი რაც გვაქვს ახლა და ეს არის ძალიან სუროგატული ესთეტიური აი ეს ფანჯრები თვალი ყურე ყველაფერი გვექნება მაღალ ხარისხში თუ ვერ დავტკბით ჩვენ თვალით ყურით რა თქმა უნდა აბსტრაქტული სული და აბსტრაქტული ენერგია ვიყო თუ ვერ შევიმეცნე ვინა ვარ რა ვარ თუ ვერ დავტკბი ეხლა ხო ტკბებით თქვენი სხეული თხელებით მიდიხართ მოდიხართ ხელით რო რაღაცა საკეთებ რა кай რამეა ხო ფეხით მიდიხარ მოდიხარ ხო ტკბებით ამას ჯერ ეს რა არის მე თვალს რო გადაავლებ რა ლამაზია ხო მწვან ეს აღიქوام ლუჩს აღიქوام ეს თვალი ამოიღეთ და დამთავრდა რა წარმეული ეს სილამაზე მე შეხება რა ძვირფასი რამეა და ეს აღარ იქნება ეს თუ აღარ იქნება რა ჯერდებათ იმენა შენ თეორია კაბალისტიკა აი მაგალითად მიმიყვანეთ მე კაბალისტიკაში და ისეთი კითხები მაგ კაცო თუ აღდგომა არ იქნება იქა აი რით გამახარებ მაშინე მე რა სასიხარულო თეორია არის ის რასაც ახლა მე მთავაზობ თუ შეგრძნებები არ მექნება შეხება არ მექნება თვალი ყური გონება რა ჯანდაბათ მე ეგ თეორია მარტივი არ არის მართლა ისა კითხვა და აბა მაგაზე გამეცი პასუხი და მე კი გეუნები გამიგე რატომ არის ეს რატომ მინდა ეს ჩემსაც რო გეუნები ეს არის და ეს სრული შენ არა გაქვს აი შეიძლება კონდეს მაგ ის რა არაჯერა ამის რა გჯერა ამ სისულელის ესე იგი ენერგიის გჯერა რომ სადღაც კოსმოსში ენერგია ხარ რამ გამოგალენჩა და არც თვალი გექნება არც ყური გექნება არც ხეული გექნება არც შეხება ვერ დატკბები სილამაზით რა თქმა უნდა ესე ყო ესე იგი ისეთი ყოფნა გინდათ რომ ვერ აღიქوامდეთ სილამაზეს როგორ უჭერს ადამიანს აქ რო დაავადდება რაღაც იმეებით როგორ ვერ აღიქوامს ვერაფერს ვეღარ როგორ განიცდის ვეღარ დადის ხო როგორ განიცდის ხო აი თქვა თაი ფეხი არა აქ ადამიანს. იხო განიცდის ამას. ყველაფერი აქვს ფეხის გარდა. ხო? წარმოიდგინეთ ახლა იქ ენერგია გავი გახვედი სული და იცი რა არის? აღარ აღიქوام ვერაფერს. არა, მეგონა ეს სატანური სოფხედულობაა. ქრისტიანობა არის ძალიან მაგარი რამეა. ეს არის პიროვნების აღდგომა, პიროვნების აი უმაღლეს ხარისხში, აი აღდგომა ნიშნავს იმას, რომ თლიანად პიროვნება ხარ, პიროვნება, ლიჩნესც, რით ახარც გამორჩეული ხო? ართ პიროვნება. აზროვნებთ, უყურებთ, ისმენთ, ეხებით. აბსტრაქტულად აზროვნებთ, მოიაზრებთ რაღაცას. უფრო მეტი გემო გაქვთ, ესეც მაგარი რამეა, როგორი ხუთი გრძნობა, გაქრება და იქნება ისა რაღაცა ენერგია.
რათმე და ეგ თეორია. მე თელი სიამონება ისე რო წავიკითხე ქრისტიანობაში, რომ ჩემი ყოფნა გრძელდება და გრძელდება უფრო მაღალ დონეზე ვიდრე აქ ვარ. აი რამ გამახარა. და ახლა შენ თუ ამას იცახი რომ ტყუილია, ეგ უკვე რწმენის საკითხია და მით უმეტეს შენი რწმენა ვერაფერი სავალალო არ არის. შენი რწმენას ვერ ვიწამებ, იმიტომ რომ ეგ რო ვიწამო, სისულელი არის თავიდან ბოლომდე. ავიწავე მაგალითად, ვერ ვიხარებ და ავიღე მაგალითად ეგ რწმენა, ხო? მაგის ფინალი როგორია? არასმენა, არა აღქმა, არა აღდგომა, არა რა შეიძლება თმიდე ეგა? რა თმიდე ეგეთი რწმენა? ცრურ რწმენა მაგას ქვია. ძალიან მარტივია. მეგობრებო, კარგად აზროვნებით შეაჯეროთ. ასლა ვარგოთ ქრისტიანობა ეს რაოდენ ბნელი უნდა იყოს ადამიანის გაცვალოს სისულელეებში. ესე იგი, ყველა მიცის ამ ცხოვრებაში რომ ყოფნა კარგია, ჯანმრთელობა კარგია. დაკვირეთ, როგორ ებღაუჭება ყველაზე ესეთი ადამიანი იმას რა, 100 წლის მოხუცით კი სიცოცხლეს. ესე იგი, რატო ებღაუჭება, იცით? კარგია ცხოვრება, სიცოცხლე. რატო არ არის თანახმა მოგდეს? გადი რა იქით გაქრე. არა, ეს კარგია. რაოდენ კარგი იქნება ის? ეს ჯერ რა, ეს ნაკლოვანია. აი რაოდენ კარგი იქნება, წარმოგიდგენიათ? ესე იგი, ყოფნა კარგია? ყველა მეტყვის ხო ხოა? ხო და ქრისტიანობა არის ყოფნის, აი ამ ყოფნის გაგრძელება მაღალ ხარისხში. თუ ქრისტეს გაყვები ხომ ბედნიერი იქნები? არ გაყვები, ყოფნა მაინც გაგრძელება, მაგრამ ჯოჯოხეთში. და აი იქნები ძალიან ცუდად. და ეს არ უნდა მიიღოს ხალხმა და ნუ მიიღებ ბატონო, შენი შექმნილი ხო არ არის ქვეყანა?